კილომეტრი რა. კილო. რა შევი? სალამი მეგობრებო, ეს კასტომერია. დღევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ CLS 550-ს, რომელსაც აქვს 4 და 7 ბიტურბო ძრავი, 8 ცილინდრი და ეს ავტომობილი არის ჩვენი გამომწერის ავტომობილი. ეხლა რაც შეეხება დაზიანებას, რა, როგორც ხედავთ, არის დაზიანებული წინა მარცხენა მხარე. კონკრეტულად კი, აი ეს კაპოტი, მოდი ავხადოთ. ალუმინის არის, ჩაკეცილია და გაცხელებით უნდა გავასწოროთ. ასევე ალუმინის არის აი ეს მარცხენა ფრთა, ეგრეთ წოდებული კრილო, ესეც უნდა გავასწოროთ. წინა ეს მხარე, ეს ბამპერზე უკვე აღარ ვსაუბრობთ, ეს დაზიანებული არის, აღსადგენი არის. რაც შეეხება უკვე თვითონ ფარის სამაქვს, აი ეს მთლიანად არის დაზიანებული, მოდია ჩვენი ნახე გაგლეჯილიც არის. კატეხილი არის. და ნუ რა ვიცი, ყოველ შემთხვევისთვის მე პატრონს როგორც ვესაუბრეთ, ნუ უნდა რომ ეს გასწორდეს და აღდგეს. ფარი შეძენილი აქვს და მოგვიტანს და რაც შეეხება კიდე სხვა ახლა ამ დანარჩენს, ეს ცხვირი გასაზომი არის, რეალურად წასულია თუ ანუ რობოტზე აყვანა მოგვიწევს თუ არა, მაგით ეგ არის გასაგები. ეხლა რაც შეეხება უკვე თვითონ ეს წინა ცხვირი ანუ გასაჭიმია თუ არა, გავზომოთ ჩვენი trim gauge-ით, ხელნაკეთით, რომელიც $3500 ღირს. ავიღოთ რაღაცა აი წერტილები, რომელიც აი მაგალითად ეს წერტილი. აი ეს წერტილები ავიღოთ, ეხლა იდენტურად დიაგონალი თუ იგივე არის და არ არის შეცვლილი. ჩვენებს ძალიან ოდნავ არის. სადღაც 1 სანტიმეტრით არის აქეთ წამოსული ეს ცვილი. ნუ როგორც ხედავთ, დაახლოებით 1 სანტიმეტრით არის ეს მთლიანად იქით წასული და ანუ იმისათვის რეალურად რომ დიაგონალზე იდენტურად იყოს, 9.5 სანტიმეტრით არის გადმოსაწევი აქეთ, ანუ სიტყვაზე ამას რო გადმოწევთ აქეთ 9.5 სანტიმეტრით, მოკლედ უკვე იდენტური იქნება. 9.5 სანტიმეტრიანმა ცვლილებამ შეიძლება გავლენა არ მოახდინოს, ანუ ზაზორების დასმისას. მაგრამ ნუ ამას შევხედავთ რეალურად უკვე მუშაობის პროცესში, როდესაც ფარს მოვარგებთ და ამ დეტალებს უკვე მორგებას დავიწყებთ, თუ სიტყვაზე მერე მოითხოვოთ, ანუ არ იჭდება კარგად ფარი, ამ შემთხვევაში უკვე ავიყვანთ რობოტზე და გამოვჭიმოთ აქეთ ამ მხარეს სამწუხაროს. როგორც ხედავთ უკვე მივაპარკინგეთ. ეხლა უკვე ვაღამდება, პატრონმა ისედაც გვიან მოგვიყვანა ავტომობილი და ხვალე უკვე დღის შუქზე გავაგრძელებთ ამაზე მუშაობას. მოკლედ თქვით, რომ ხვალე დღის შუქზე გავაგრძელებთ მუშაობას, მაგრამ წინ წავიდეთ საქმე და დღესვე შემოვაგდეთ რობოტზე მანქანა და ვფიქრობთ, რომ ალბათ გავჭიმოთ რა, მაინც ის რაღაცა 1 სანტიმეტრი რაც არის, იმას გადავჭიმოთ. The next day. დილამშვიდობისა მეგობრებო, მოკლედ ეხლა ამ ავტომობილს ვაკვირდებოდი და პატარა ინვესტიგეიშენი გამოძიება ჩავატარეთ რა, ანუ როგორ მოხდა, რას დაეჯახა ტიპი რა. სავარაუდოდ რა უეჭველი ცხოველს დაეჯახა, იმიტომ რომ ბანჯულიანი ესეთი ბანჯულიანი ადამიანი არ მინახავს მე. ხო და ანუ ბეწვები აქვს ცხოველის რა, აი რა აქაც, რავი, აქაც შტატი არ ვიცი რომელი შტატიდან არის, ნუ სავარაუდოდ ნიუ-ჯერსიდან თუ არის, მან შეიძლება ირმები დახტიან, გზაზე გადახტიან, გადმოხტიან და შეიძლება ირმებს დაეჯახა რა. ძროხა არ იქნებოდა, იმიტომ რომ ძროხა ყოფილიყო ალბათ ეს კაპოტი, ეს ნაკეცი იქ იქნებოდა რა და მოკლედ რაღაცა ცოტა ლაითი ცხოველი იყო სულუქი რა. კაი, ეხლა დავიწყოთ უკვე დაშლა. გამოძიება უკვე დახურულია, საქმე ჩაბარებულია პროკურატურაში. დავიწყოთ ეხლა ბამპერის მოხსნა და უკვე რა დაზიანება დახურება უკვე შეგნით მაგის მიხედვით გეტყვით და განახილეთ.
ამპერის სამოვლიც. სადგენი არის. კაი, ეს გადავდოთ ახლა ვიდეო. მოდი ახლა მოხსნიზე უფრო სწორად გავზომავთ, იმიტომ რომ მაშინ როცა ჩვენ გავზომეთ გუშინეს პლასტმასი იფარა და ამ წერტილებზე ავიღეთ, ესე ვთქვათ, ანუ ზომები. ახლა ამ ბოლტების მიხედვით ავიღოთ. და ნახოთ რამდენით არის წასული. გარდა ამისა კიდე ეს მხარე აშკარად მაღლა არის, აი მოდი ესე აჩვენე. შეხედე როგორ არის. აი ეს არის ზემოთ, ასაწევია მოკლედ ეს მხარე. ავიღოთ. ეს წერტილი. აი რამდენით არის. სადღაც სანტიმეტრი ნახევრით არის რა, მოკლედ ეს უნდა გამოვწიოთ აქეთ. ეხლა მოხსნათ ეს მარცხენა მხარე, ეს სადაც აქ ფარი ჯდება და ვფიქრობ აი ამაში ჩავაბა და აქეთ გამოვწიოთ და თან ისიც გავასწოროთ რა. ეხლა მინდა რომ ეს აირის შემკრები მოხსნა. რომ ანუ აი ამ დაღუნულთან, ანუ უფრო წვლა მოგო. ადვილად დავამუშავო. დავასლებოთ ახლა, ანუ გამოწიეთ. ახლა ზომები უკლება, ნახოთ, ახლა შევამოწმოთ. ბოლტამდე. ახლა აქეთაც. იდენტურია. ანუ შოუ უკვე დიაგონალში ვზის, ახლა სიგრძეებიც გავიგოთ. სიგრძე შეიძლება უნდოდეს ის ცოტა მიწა-მოწევა. Diagonal დაжда. სიგრძეც ეგა. ანუ უკვე ქართული გეომეტრია, ესე ვთქვათ, აღვადგინეთ. სიმეტრიულად არის უკვე დიაგონალებიც, სიგრძეებიც. ამის სიმაღლესაც რო შევხედოთ, ესეც უკვე სწორად არის. ეხლა მოხსნით ამას, ჩამოხუროთ კაპოტს, ანუ კაპოტი არ იხურებოდა, იმიტომ რომ ეს მაღლა იყო, ანუ მარცხენა მხარე არ იკეტებოდა. და ეხლა უკვე ნახავთ, მაგის მიხედვით კიდე როგორც მოითხოვს, ისე მოვახდენთ რეაგირებას. ეს ზედაპირი უკვე გავასწორეთ, ეხლა ჩამოხუროთ, იქით ამ მხარე გავხსოვთ. საკმაოდ მაღლა იყო ამის გამო. აქეთ ზაზორი კარგი გამოვიდა. ეს პეტლიც ანუ დაჩოჩებული იყო კაპოტი და აქ გავზადეთ ზაზორი, წინ წავწიეთ. ხო, რაც შეეხება ახლა აი ამას, აი ეს გვერდიდან რო შევხედოთ, აი ესეთი თითქოს მორკალური არისო, ხო, აქეთ ამ მხარეს. ნუ ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ სიტყვაზე ანუ შეჯახების შედეგად შეიცვალა ფორმა რა, მაგრამ ზუსტად იქით ამ მხარეს, სადაც დაუზიანებელია, წამოაჩვენოთ. აი დაკეტილ მდგომარეობაში ზუსტად ამ ეს ადგილები სწორი აქვს და აი აქ შუაში აქვს ამოწეული რა. სავარაუდოდ ამას ესე დავტოვებთ, ანუ ხელს აღარ მოკიდებთ. ეხლა დანარჩენი იქით რაც მოითხოვს ზაზორებში გაწევ გამოწევას, მაგას გავაკეთებთ. ეხლა ამ კაპოტს გავასწორებთ, წინაც აქვს ჩამოკეცილი გაცხელებით, რა თქმა უნდა, გაცხელებით ამას და ამ კრილოსაც ეგრე გავაცხელოთ და ეს ალუმინია და ესე გავასწორებთ.
ეს გვაქვს ახლა გასასწორებელი ალუმინიარი. მივაჩაქუჩებთ. კილომეტრი რა. კილო. რა შევიდეს? ეხლა ავაწყოთ უკვე ეს ნაწილი, მივაყენოთ დაზაზორებაზე გადავიდეთ, ესეც გავასწორეთ, აქ უნდა არგონი ჩავასვარკოთ. ამას წავიყვან, ჩვენ თვითონ არ გვაქვს ახლა ალუმინი, ზოგადად ალუმინზე უცასეთი არ მუშაობთ ხოლმე, მაგრამ პატარ-პატარა რაღაცები თუა ვაკეთებთ ხოლმე რა. ეხლა ესე ჩამოვკეტოთ, საბოლოო ჯამში აქაც აი ზაზორი, შეგვიძლია კიდე ცოტა დავწიოთ, თუ მოითხოვა ან ეს ამოვწიოთ, ეგ არ არის პრობლემა. დანარჩენი ეს გასწორებულია კრილო და უკვე ავზრუნოთ რა. ეს პლასტმას შევცვალეთ, გადავიტანეთ დამტვრეული რაც იყო. ეხლა უკვე ბამპერს ვაწებებთ, აქეთ ამ მხარე უკვე დაწევებულია. აი, ესენი ჩავცვით და ეხლა მინდა რომ აი ეს უშუალოდ ეს გადამის ადგილი რომ დავაწებოთ ესეთ რკინის ბადით, რომ ანუ ამ ადგილზე მოძრაობისას რომ არ გაიხსნას რა. ეხლა მინდა რომ ეს საბურავი მოხსნათ, იმიტომ რომ ბამპერს ვარგებთ. აქ თავის ადგილზე როცა ვსვავთ. სად არის? აქ ხო? როცა მიდის, ანუ აი ამ ფარს რეალურად უნდა აქეთ გამოწევ, აქ იტოვებს ესეთ ზაზორს და ცოტა წინარი წამოსაწევ. ამიტომ ეხლა საბურავს მოხსნით, ბამპერს მივამაგრებთ და ბამპერზე უკვე ბამპერ მიყენებულზე მოვარგებთ ამ ფარს. მაგის საშუალებას გვაძლევს ქვემოდან. მოკლედ, ბამპერიც მოვარგეთ, ეს ზაზორს ასე ვტოვებთ. აქ ერთადერთი შეგვიძლია ოდნავ ალბათ 1 მმ დიდი არის და ცოტა მიიწევს, გაცხელება უნდა, ანუ ის რაც დავაყენეთ ტაივანის არის და შეიძლება მაგანაც გამოიწვია ის, რომ უსორმასოა. პატარა სარეგულირო იქნება, დავაცხელებთ, ეს ოდნავ მიიწევა. დანარჩენი აქეთ უკვე ეს არ ზის უბრალოდ, ეს ჩაჯდება თავის ადგილზე. ასე და იქაც ასეთნაირად არის. ესე ეს ზაზორები, რაც შეეხება ამას, აი ამ ადგილს, აქ არის დასასვარკებელი, შესადუღებელი არის. ეს რო შედუღდება, მე აქ უკვე დაზიანებულია ქვემოთაც თვითონ სამაგრი და ალბათ მანდ რაღაცას მოვიფიქრებთ რა, ან რაღაცა ბოლტს და იმას დაუჭერთ, რომ ანუ ეს ადგილიც უფრო მივიდეს და უფრო ისე იყოს რა, როგორც აი აქ არის ახლა მაგალითად რა. აქ თავის ისინი აქვს, სამაგრები აქვს და იმით არის და ახლა აქეთ რაც შეეხება ეს უკვე აქეთ უკვე იმას ვიზავთ რა. დავამაგრებთ მაგასაც. ეხლა უკვე დღეს უკვე მორჩებით, ახლა აღარაფერს არ გავაკეთებ. ხვალე მოხსნით ამ ბამპერს, ხვალე ამას შევადუღებთ და ამ ყველაფრის მერე დავიწყებთ უკვე სამალიერო სამუშაოებს.